დაკლული საქონლის ნაწილები მდინარის პირას და სისხლით სავსე გუბეები. ეს ბათუმში გოგოლის ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაზე საქონლის კუსტარული სასაკლაოა. გუშინ ყურბან ბაირამის დღესასწაულზე აქ ასობით საქონელი დაიკლა, ტერიტორია კი ამ დრომდე მოუწესრიგებელია. მოვაჭრეების თქმით საქონლის ნარჩენები მათ საკუთარი ძალებით გააქვთ. დღესასწაულებზე კი რაიონებიდან ჩამოსული მოსახლეობა პირუტყვს ადგილზე კლავს, ნარჩენები კი არ გააქვთ. ამბობენ, რომ მერიას ალტერნატიული ადგილის გამოყოფის მოთხოვნით არაერთხელ მიმართეს, თუმცა ტერიტორია ამ დრომდე არ გამოყოფილა. საკითხთან დაკავშირებით მერიაში კომენტარი არც დღეს გააკეთეს. პირად საუბარში კი გვითხრეს, რომ ალტერნატიული ადგილის გამოყოფაზე მოლაპარაკებები დაწყებულია. მერიას სირცხვილია, უბრალოდ ბაზარი არა. პირველ რიგში. ეს არა მერიის სირცხვილი და ბათუმის სირცხვილი. ხალხი, გუში, ჩვენი ხარჯებით გავიტანეთ, რაც იყო მაგ შემოსული. ეს ახალისება აქ მუსორში იყოს თელიდღემით, ხა? ახლა დღესასწაულზე ხო არა, ჭირდება ხო? ახლა რეგიონს არ ჭირდება. ჩოხატაურს აქვს სამ ბაზარი და ვანს აქვს და აჭარას არა აქვს.